Rogurapas eps Europarlamenti Sakartveloshi arsebul vitarebas evropelma deputatebma debatebi gamartes da mimdinare procesebze imsjeles. Ქართველი ხალხის დიდმა უმრავლესობამ გამოხატა შემართება შეუერთდეს ევროკავშირს. Თავრობამაც ანალოგიური გზავნილები გააკეთა. Ახლა მოქმედების დროა. Ჩვენ ვაღიარებთ იმ მნიშვნელოვან ნაბიჯებს, რომელიც საქართველომ გადადგა რეფორმების პროცესში. Ახლა რეფორმებსა და ევროკომისიის მიერ დასახულ პრიორიტეტებზე მუშაობა უნდა გაგრძელდეს. Სახელმწიფო ინსტიტუტების განმტკიცება, ადამიანის უფლებების და კანონის უზენაესობის უმაღლესი სტანდარტების დაცვა არის მთავარი პრიორიტეტები. Საქართველოს მთავრობას ქვეყნის ევროპული გეზის საბოტაჟის სურს. Საბედნიეროდ ქართველი ხალხი ამას არ ეთანხმება. Რუსულ ჭაობში დასაბრუნებელი გზა აღარ არსებობს. Ქართველი ხალხი მათი მთავრობისგან რადიკალურად განსხვავებულია. Ყველა გავიდა ქუჩებში, რათა მათი ხმა გაიგონონ თბილისში, ბრიუსელში და განსაკუთრებით მოსკოვში. Ევროპულ იდენტობას წყლის ჭავლით ვერ გადარეცხავთ. ევროკავშირის დროშის დაწვით ქართველების გულებიდან ევროპას ვერ ამოწოთ. Ძალადობა უსარგებლოა მათ წინააღმდეგვინს თავისუფლებისთვის იბრძვის. Საქართველოს კონსტიტუცია არის წმინდათა წმინდა და მისი 71 მუხლი მოითხოვს მთავრობისგან უზრუნველყოს საქართველოს სრული ინტეგრაცია ევროკავშირსა და ნატოში. Მიუხედავად ამისა, მთავრობამ ერთი ოლიგარქის და კრემლის ინტერესები დააყენა საქართველოს კონსტიტუციაზე მაღლა. Როდესაც ძალაუფლების მქონეები ღალატობენ საკუთარ ხალხს, ეს ხალხი აჩვენებს ძალას. Ახლა დროა მიბაძოთ ქართველებს და იბრძოლოთ ევროპის მომავლისთვის. Ქართველი ხალხი იმსახურებს ევროკავშირში ყოფნას, მიუხედავად იმისა, თუ მათი მოქმედი მთავრობა ამის ღირსი არა. Ერთ-ერთმა სერიოზულმა პოლიტიკურმა პარტიამ ვერ შეძლო სრულად უგულებელყოფა მხარდაჭერის ის დონე, რომელიც ქართველებმა გამოხატეს ევროპული მომავლისადმი. Და ისინიც, ვისაც ძალაუფლება აქვთ, ყოველთვის გრძნობენ, რომ უნდა ისაუბრონ იმ მისწრაფებებზე, მაშინაც კი, როდესაც მათი ქმედებები სულ სხვა რამეზე მეტყველებდა. Ჩვენ ნახეთ პრობლემები კანონის უზენაესობაში, სასამართლო სისტემაში, მედია თავისუფლებაში, ასევე პოლიტიკური პოლარიზაცია. Ჩემი აზრით, საქართველოს მართველი პარტიის მცდელობა მიეღოთ ეს ეგრეთ წოდებული უცხოელი აგენტების კანონი იყო მხოლოდ ერთი მაგალითი პრობლემების იმ გრძელ ნუსხაში, რაც არსებობს კანონის უზენაესობის სფეროში საქართველოში. Რაც არ უნდა გავაკეთოთ, ეს მაინც არის მიზეზი პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილისთვის, რათა უსამართლობაში დაგვდოს ბრალი ან მთავრობის სხვა წევრებისთვის, რომ პერსონალურად დაგვესხან თავს. Ახლა როდესაც სწორად მოიქცნენ და გადაიფიქრეს ეგრეთ წოდებული უცხოელი აგენტების შესახებ კანონის ამ ვერსიის მიღება, ისინი თავმდაბლები მაინც არ არიან. პირიქით, ის მის საშინელი ბრალდებები, რომ ოპოზიცია ადამიანის მოკვლასაც არ მოერიდებოდა ქაოსის დასათესად და რომ ჩვენ ვართ უცხოელი აგენტები, რომლებიც ვერევით. Მინდა შევახსენო საქართველოს მთავრობას, რომ ჩვენ საქართველოში თქვენი ნების საწინააღმდეგოდ არ ვართ. თქვენ გაქვთ ასოცირების შეთანხმება, ღრმა და ყოვლის მომცველი ვაჭრობის შეთანხმება. Თქვენ ხართ მოწადინებული მიიღოთ კანდიდატის სტატუსი. Თქვენ აკეთებთ ყველაფერს ჩვენთან დასაახლოებლად, მაგრამ ყოველ ნაბიჯზე ქვებს გვესვით. Და თუ თქვენ გინდათ დაგვიახლოვდეთ მხოლოდ იმიტომ, რომ უფრო ახლოდან გვესროლოთ ქვები, მაშინ ჩვენ ვერ ვთანხმდებით. Აირჩიეთ მხარე ან ჩვენ არჩევანი აღარ ვიქნებით. ჩემი გამოსვლა მინდა დავიწყო ქართველი ხალხისადმი მილოცვით, რომელთაც აქტიური პოზიციით შეაჩერეს მთავრობის მცდელობა მიეღოთ რუსული სტილის უცხოელი აგენტების შესახებ კანონი. ქართველი ხალხის ევროპული ნების შესასრულებლად საქართველოს ხელისუფლებამ სრულად უნდა მოახდინოს ევროკომისიის მიერ განსაზღვრული 12 რეკომენდაციის იმპლემენტაცია. Იმის გათვალისწინებით, რომ მოწამლული და პატიმრობაში მყოფი ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა და სიცოცხლე არის ევროკავშირის მოთხოვნების ნაწილი. ევროპა არ გაუღებს კარს პოლიტიკური რევანშის არცერთ ფორმას. Წუხარებას გამოვთქვა, რომ ევროკავშირის დროშები დღეს თბილისში იწმოდა. Ეს არის სევდიანი დღე საქართველოს ყველა მეგობრისთვის ევროკავშირში. Აბრუნდა დიდებით ქართველი ხალხი საერთაშორისო ასპარეზზე. Და მთელი გზავნილები ევროპარლამენტის იყო ის, რომ თუ ვინმე ეკუთვნის ახალ სტატუსს, ეს ეკუთვნის ქართველ ხალხს. Და რა თქმა უნდა, სიმბოლურად დროშიანი ქალი იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო გულის ამაჩუყებელი, მათთვისაც კი გზავნილი, რომელიც გაჟღერდა ევროპარლამენტარის პარლამენტის, ასე ვთქვათ, ტრიბუნიდან, იყო ძალიან მძიმე ხელისუფლებისთვის, პირდაპირ ხელისუფლებას უცხეს, რომ თქვენ არ წარმოადგენთ ქართველ ხალხს, და ძალიან ამაღელვებელი საქართველოს მოქალაქეებისთვის. მხარდამჭერი განცხადებები იყო საქართველოს მოქალაქეების მიმართ, რომლებმაც 7-8 მარტის აქციაზე შიშველი ხელებით, ძალადობის მიუხედავად, საკუთარი შიშველი ხელებით
და ერთიანობით გამოჭედეს ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. რაც შეეხება ხელისუფლებას, ხელისუფლების მიმართ ისმოდა მხოლოდ კრიტიკა, მათ შორის იმ პარტიის წარმომადგენლების მხრიდანაც კი, რომელი პარტიის წევრიც არის ქართული ოცნება. საკუთარი თანაპარტიელები ევროპული ოჯახიდან ხიად აკრიტიკებენ ქართულ ოცნებას და მის პოლიტიკას, რომელიც ცდილობს საქართველოს ევროპული მომავალი ააყირაოს. Ეს იყო ამ დებატების არსი. Გამოიკვეთა ხალხის და ხელისუფლების გამიჯნა ერთმანეთისგან. Ხალხი, რომელიც ითხოვს რეკომენდაციების შესრულებას, ითხოვს კანდიდატის სტატუსს და ხელისუფლება, რომელიც წინ ეღობას ქმნის ამასთან მიმართებაში. Მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე 12 რეკომენდაციის შესრულება, სადაც ჯერ კიდევ არსებობს იმედი ხელისუფლების მხრიდან ამ რეკომენდაციების შესრულებით და მოწოდების, რომ ყველამ უნდა იმუშაოს ამაზე. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ხალხის მონოპოვარი და გავამტკიცოთ და ის, რომ ევროკავშირი აუცილებლად კიდევ უფრო აქტიურად დაეხმარება საქართველოს სტრატეგიული მიმართულებებით, რომ ხალხმა შეძლოს თავისი არჩევნების განმტკიცება. ევროპარლამენტი და ევროპა არის ჩვენი ქვეყნის პარტნიორი, მათთვის მიუღებელი რაც არის, რაც საკეთებს საქართველოს ხელისუფლებამდე ხმამაღლა და კრიტიკულად აკეთებენ განცხადებებს, ეს დებატები არის ამის დასტური და ძირითადად ისმის, რომ ისინი არიან ქართული ხალხის გვერდით. მათთვის ნათელია და მკაფიოა, რომ ქართული ხალხი არის ევროპული სტატუსის მომხრე და ევროპული ოჯახის წევრობის მსურნე. სამწუხაროდ ევროპარლამენტიდან არაერთი უსაფუძვლო და უსამართლო განცხადებები ვიხილე და მათ შორის რეზოლუციები და დღევანდელი განხილვებიც იყო სამწუხაროდ ამის შემოდგენილი ნაწილი. ოდესაც საუბარი იმაზე, რომ ევროპარლამენტს თურმე ჭირდება ევროკავშირის, ზოგადად იმის გამჭვირვალობა, თუ ევროკავშირის გარედან, მათ შორის ამერიკიდან შესული თანხები გაკონტროლდეს და იყოს ფინანსური გამჭვირვალობა, თურმე ეს ატომაც არ არის საჭირო საქართველოში. ასეთი დონის უსამართლობაზე, როდესაც საუბარი ბუნებრივია, რომ ეს ნამდვილად არ ემსახურება ევროპულ ღირებულებას. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ღირსებით უნდა წავიდეთ ევროპისკენ. ადამიანები, რომლებიც უკვე ჩამოყალიბდნენ, ერთგვარ ოდიოზურ ფიგურებად, რომლებიც ჩვენი საზოგადოებისთვის უკვე კარგად არიან ცნობილი და რომლებიც არიან გარკვეულ ვალდებულებით კავშირში მიხეილ სააკაშვილთან, გამოდიან და ქვეყნის დამაზიანებელ განცხადებებს აკეთებენ, განცხადებებს, რომელსაც ევროპულ ღირებულებებთან სამცხარო არანაირი კავშირი არ აქვს, იმიტომ რომ ისინი არიან ორიენტირებული ერთი ადამიანის ინტერესებით, ფაქტიურად მხარეს წარმოადგენენ ამ შემთხვევაში და ცდილობენ, რომ თეთრზე შავი წარმოაჩინონ და მათი განცხადებებით გააძლიერონ ის რადიკალური ფრთა, რომელიც ცდილობს საქართველოში დესტაბილიზაციის გამოწვევას და, ასე ვთქვათ, თავისი პოლიტიკური დღისწესრიგის საზოგადოებაში შემოტანას. ევროპარლამენტართა ნაწილი მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას მოითხოვს სტრასბურგში ლიბერალური პოლიტიკური ჯგუფის მიერ ორგანიზებული შეხვედრა სწორედ ყოფილი პრეზიდენტის საკითხს დაეთმო შეხვედრას ცალკეულ ევროპელ დეპუტატებთან ერთად ექს-პრეზიდენტის ოჯახის წევრებიც ესწრებოდნენ, რომლებიც ევროპარლამენტში ერთი მოთხოვნით მივიდნენ ექს-პრეზიდენტის უცხოეთში გადასაყვანად ზეწოლის გააქტიურების თხოვნით გაჟღერდა მწვავე გზავნილები ქართული ოცნების მისამართით. საქართველოს ხელისუფლება ევროპარლამენტარებს ეძახის თაღლითებს და მეკრთამეებს. ამტკიცებენ, რომ დღეს ამ ოთახში შეკრებილი ადამიანები არ წარმოადგენენ თავისუფალ ევროპას. არამედ ამბობენ, რომ თქვენ ხართ აგენტები, ასე რომ აქედან რომ დაუბრუნდებით საქართველოში, შესაძლოა ახალი ბრალდება წაგვიყენონ და თქვან, რომ ჩვენ ჯაშუშების კონფერენციას დავესწარით. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. პრეზიდენტი სააკაშვილი ახლა 65 კილოგრამს იწონის და ის მძიმე და მოწამლული. რუსეთის და პუტინის საუკეთესო პრაქტიკით. ამიტომ აუცილებელია ქმედითი ნაბიჯები და რომ ჩვენი ხმა შეისმინონ. სხვა შემთხვევაში პუტინი გაიმარჯვებს. შოკირებული ვარ, რომ ევროკავშირი ასეთი პასიურია. ძალიან გთხოვთ, გვითხარით, რისი გაკეთება შეგვიძლია. რეზოლუცია მივიღოთ თუ წერილით მივმართოთ ევროკომისიას. ევროკომისიის პრეზიდენტი დღეს ხვდება ჩემს პოლიტიკურ ჯგუფს და თუ რამე შემიძლია პირადად უთხრა და გადავცე, რათა უბიძგო ქმედებისკენ. ძალიან გთხოვთ, მითხარით. ჩვენ აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ ზეწოლა. როგორც ვიცი, არის შეთავაზება პოლონეთის ხელისუფლებისგან, რომ გაიგზავნოს ექიმების ჯგუფი საქართველოში. ეს ძალიან კარგია და იმედია
ესი მუშაობს. ქართული ოცნების ხელისუფლება მადგილობრივ დონეზე არაერთხელ განაცხადა, რომ უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ და მხედველობაში მიიღებენ თუ აღმასრულებელი შტო მეტ ზეწოლას განახორციელებს. ჩვენი თხოვნაა, რომ შეეცადოთ და მიაწვდინეთ ხმა თქვენს მთავრობებს და ევროკომისიას ბრიუსელში, რომ ისინიც ჩაერთონ მიშა სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენაში. ისინი, საქართველოს ხელისუფლება კი ამბობს, რომ ევროპარლამენტარებმა თავიანთ საქმეს მიხედონ და ჩვენ ჩვენსას მივხედავთ. თუმცა მათ უფრო მეტად ეშინიათ და მეტ ყურადღებას აქცევენ, როდესაც აღმასრულებელი შტოდან და მთავრობებიდან ხორციელდება ზეწოლა. Ახლა როდესაც ქართული ოცნება იხევს უკან და აჩერებს უცხოელი აგენტების შესახებ კანონის მიღების პროცესს, ვფიქრობ დროა ზეწოლა გაიზარდოს. დარწმუნებული ვარ, რომ უნდა ვცადოთ და ვიმუშაოთ. შესაძლოა ჩვენ არ ვიყოთ კმაყოფილები, მაგრამ ჩვენ ვიცით ქართული საზოგადოების ნება და ამიტომ ზეწოლას ვაძლიერებთ. ადამიანები, რომლებიც მოუწოდებენ, რომელიც ტოლობას თვალენ მიხელ სააკაშვილსა და ევროკავშირის პერსპექტივას შორის, ეს ადამიანები პატივს არცემენ საქართველოს სუვერენიტეტს. შესაბამისად, ვინც პატივს არცემს საქართველოს სუვერენიტეტს, ნუ ჩვენგან მოელის პატივისცემას. როდესაც ჩვენ ხედავთ პირდაპირ მიხელ სააკაშვილის პოლიტიკურ პარტნიორებს და მის მფარველებს, რომლებიც მფარველობდნენ მას, როდესაც ის მისჯილი იყო საქართველოში და თავისუფლად დადიოდა, მათ შორის სწორედ აი ამ ევროპარლამენტარის ხდებოდა და ხელსაფარებდა, იფარებდნენ მას და ამის შედეგი იყო, რომ ის საბოლოო ჯამში გადატრიალების მოსაწყობად თუ რა ვიცი თავის რევოლუციური ზრახვები შემოიპარა და ამით წაახალისეს მიხელ სააკაშვილი. ეხლა ფიქრობ, რომ უნდა აცნობიერებდა საკუთარ პასუხისმგებლობას ამ საკითხში. სააკაშვილი არ გახლავთ პოლიტპატიმარი, ის ძალიან კონკრეტული დანაშაულებისთვის, იმიტომ რომ არის კრიმინალი, სასამართლოს მიერ მისჯილ სასჯელებს იხდის და ჩემი აზრით უნდა მოიხადოს ბოლომდე. თუ სხვა ქვეყნის მოქალაქე, სხვა ქვეყნის დეპუტატი თვლის სხვაგვარად, ეს ალბათ იმას უნდა დავაბრალოთ, რომ მან არ იცის თუ ვისთან აქვს საქმე. დეოლიგარქიზაციისა და სასამართლო რეფორმაზე ვენეციის კომისიის რეკომენდაციის შემდეგ საქართველო ახლა ეუთო ოდირის დასკვნას ელოდება. ამის შემდეგ კი პარლამენტში კანონპროექტების განხილვა გაგრძელდება. ვენეციის კომისიის დეტალური რჩევები გუშინ გასაჯაროდ და დეოლიგარქიზაციის შემთხვევაში კომისია სისტემურ მიდგომას ემხრობა, რაც შეეხება სასამართლო სისტემას კონკრეტული ცვლილებების გატარების ინიციატივით გამოდის. დეოლიგარქიზაციის ნაწილში ვენეციის კომისია პირდაპირ ამბობს, რომ ადამიანის უფლებებს ეწინააღმდეგება, ანუ შესაძლებელია განპიროვნებული იყოს დასჯა, რაც წარმოუდგენელია ადამიანის უფლებების კონტექსტში და სტიგმატიზაცია მოხდეს, მათ შორის ფინანსური კაპიტალის მიხედვით. ანუ ჩვენ გვახსოვს ეს კონკრეტული კანონპროექტი, რომელიც გაიგზავნა ზუსტად განეკუთვნებოდა ოპოზიციის რეპრესიისთვის. უკრაინული კანონი, ეს არ არის ქართულ კონტექსტზე მორგებული და ვერ იქნება და ზუსტად ჩაიწერა ვენეციის კომისიაში, რომ უკრაინაში სხვა, ასე ვთქვათ, რეალობაა, ხოლო საქართველოში სხვა კონტექსტია. ყვავე შეფასებებ ჩამოვიდა დეოლიგარქიზაციის მიმართულებით და პირდაპირ წერია იქაც დასკვნებში, რომ მსგავსი მიდგომის, ანუ კანონის გამოყენება განსაკუთრებით იმ მოცემულობაში, როდესაც ხელისუფლებამ არაერთხელ ეცადა, ჩაეფინა, ესე ვთქვათ, ამ კანონთან მიმართებაში, იგი გამოყენებული იქნება პოლიტიკური ინსტრუმენტად, მათ შორის ზოგიერთი, არ ვიცი, ოპოზიციური პირის წინააღმდეგ, ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ, და ვენეციის კომისიამ თქვა, რომ ოლიგარქიზაციის პრობლემის გადასაჭრელად ქვეყანაში საჭიროა სისტემურად განხორციელდეს ამ პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლა. რომ ოლიგარქიზაცია და ოლიგარქიული მმართველობის პრობლემა არის სისტემური პრობლემა და მის აღმოსაფხვრელად საჭიროა სისტემური მიდგომები, რომელიც რაიმე ერთი ცალკე აღებული კანონის მიღებას კი არა, მთელ რიგ კანონებში გაძლიერებას და ცვლილებებს, სისტემურ ცვლილებებს საჭიროებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სახელმწიფო ინსტიტუციების დამოუკიდებელ კანონის ჩარჩოში მოქმედებას საჭიროებს. ოღონარი ამბავია, როგორ განსხვავებულ ინტერპრეტირებას ახდენს ქართული ოცნება ვენეციის კომისიის დასკვნას, სადაც ორივე კანონთა მიმართებაში არსებობს საკმაოდ კრიტიკული შენიშვნები და მოწოდებები, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ შენიშვნებს არ გაითვალისწინებს ოცნება, არ ჩაითვლება ამ რეკომენდაციის შესრულება. დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით გამაურებულია ის ხაზი, რასაც ჩვენ ოპოზიციაც ვამბობდით, რომ სისტემური მიდგომა უნდა და არა პერსონიფიცირება, და რაც შეეხება თვითონ იმ კანონპროექტს, რომელიც იყო გაგზავნილი, ეს არ შეავსებს იმ ქართულ კონტექსტის გამოწვევას, რასაც ოლიგარქია ქვია.
მნიშვნელოვანი არის, რომ ვენეციის კომისიამ შინაარსში შესვლაზე გააკეთა აქცენტები და მაგალითად რეკომენდაცია არის, რომ სხვადასხვა ტერმინების დაზუსტება უნდა მოხდეს, რაც მისაღებია და რასაც ცხადია კომიტეტის ფარგლებში და სამუშაო ჯგუფის ფარგლებში უნდა გააგრძელოს მუშაობა. შესაბამისად, ფაქტი არის, რომ ვენეციის კომისიის დასკვნის შინაარსი რეალურად არის იმის საწინააღმდეგო, რასაც მთელი ამ ხნის განმავლობაში რადიკალური ოპოზიცია გვიგიჟინებდა და შესაბამისად ეხლა გამოჩნდება ზუსტად მათი შემდგომი ნაბიჯებით რეალურად მათ აქვთ იმის ინტერესი, რომ ეს პუნქტი შესრულდეს, თუ მათ იმის ინტერესი აქვთ, როგორც აქამდე არაერთხელ დაფიქსირდა ჩვენი საზოგადოების წინაშე, რომ რაიმენაირად ფეხი დაეტოთ საქართველოსთვის ევროინტეგრაციის გზას. საინფორმაციო ქსელების ცენტრის საქართველოს პარლამენტ საკონსტიტუციო სასამართლოს შეუჩივეს. ცენტრის წარმომადგენლები არაკონსტიტუციურად მიიჩნევენ საარჩევნო კოდექსის 50-მეათე მუხლის მეორე და მეხუთე პუნქტებს, რომლებიც არჩევნების დღეს 48 საათით ადრე კენჭისყრის დღეს 20 საათამდე პერიოდში ინტერნეტ მედიაში საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგების გამოქვეყნებას კრძალავს. კონსტიტუციური სარჩელის ავტორები ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც საკრძალო არ მოქმედებს სოციალურ ქსელზე, როცა ინტერნეტ-სივრცე არის აბსოლუტურად თავისუფალი, ამომრჩევლის დაცვა ინფორმაციის მანიპულაციისაგან ინტერნეტ-სივრცეში ისე და შეუძლებელი ხდება საქმეს, არსებითად საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი განიხილავს. Ეს არის არასწორი პრეცედენტი, როდესაც ხდება ინტერნეტის დაქვემდებარება კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიმართ. ინტერნეტი არის თავისუფალი სივრცე, ტელევიზიისგან და რადიოსგან განსხვავებით ინტერნეტში ყველას აქვს უფლება გამოხატოს თავისი შეხედულებები, გამოხატოს თავისი პოზიციები და ინტერნეტი რეალურად ნებისმიერი ადამიანისთვის, ამ ქვეყნის ნებისმიერი მაცხოვრებლისთვის არის თავისუფალი, რომ გამოთქვას თავისი აზრი და ასევე უპასუხოს მის მიმართ გამოთქმულ ყოველგვარ მოსაზრებას. ინტერნეტი ღია და შესაბამისად არავითარი აუცილებლობა არ არსებობს, თუნდაც ამ ფორმით მოხდეს ინტერნეტ მედიის დაქვემდებარება კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიმართ. ბათუმში 9 წლის ბავშვის გარდაცვალების ფაქტზე დაკავებულ ედუარდ აბრამიანს აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. ბრალდება უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. დაკავებულის ადვოკატი აცხადებს, რომ გადაწყვეტილებას არ გაასაჩივრებს. სახლობლები კი ამბობენ, რომ შემთხვევა არა გაუფრთხილებლობით, არამედ უბედური შემთხვევის შედეგად მოხდა. პარალელურად საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. Прокуратурам транснационалური დანაშაულის მორიგი ფაქტი გამოავლინა. ფულის გათეთრების ფაქტზე ირანის მოქალაქეა დაკავებული. ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა მის ხელთ არსებული უკანონო და დაუსაბუთებელი ფულადი თანხებისთვის კანონიერი სახის მისაცემად შეიმუშავა დანაშაულებრივი სქემა, რაც საქართველოს ტერიტორიაზე ეტაპობრივად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფულადი თანხების არალეგალური გზით ფარულად შემოტანასა და სხვადასხვა პირების სახელით საკუთარ საბანკო ანგარიშებზე განთავსებას გულისხმობდა. დაკავებულის ანგარიშებზე ამ დროისთვის დაყადაღებულია 1,000,000 დოლარი და 107,550 ლარი სასჯელი. ითვალისწინებს 9-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. 2017-2020 წლებში ბრალდებულმა არალეგალური გზით ეტაპობრივად საქართველოს შემოიტანა განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო და დაუსაბუთებელი თანხები, რომლებიც დაკავშირებული პირების მეშვეობით საქართველოში გახსნით თავის საბანკო ანგარიშებზე განათავსა. ასევე თანხის ნაწილით ბრალდებულმა საქართველოში ძვირადღირებული უძრავ-მოძრავი ქონებები შეიძინა, რითაც უკანონო და დაუსაბუთებელი შემოსავლის ლეგალიზაცია მოახდინა. გამოძიების ეტაპზე პროკურატურის მიერ ყადაღა დაედო ბრალდებულის გამგებლობაში არსებულ საბანკო ანგარიშებზე განთავსებულ თანხას 1,532,500 დოლარს და 7,550 ლარს. ასევე ყადაღა დაედო ბრალდებულის მიერ შეძენილ ძვირადღირებულ უძრავ ქონებებს. დანაშაულებრივი გზით მიღებული დაყადაღებული თანხის და უძრავი ქონებების სახელმწიფო სასარგებლოდ ჩამორთმევის უზრუნველსაყოფად პროკურატურა შესაბამის სამართლებრივი პროცედურებს გაატარებს. ნატომ თავდაცვის ძალებს ავტოსატრანსპორტო საშუალებები გადასცა. საუბარია 6 ერთეულ სპეციალური კომპლექტაციით აღჭურვილ Toyota Land Cruiser Prado-ზე. ავტომობილებს, რომელიც სხვადასხვა ტიპის საგამოძიებო და კრიმინალური მოკვლევებისთვის საჭირო სპეციალური კომპლექტებით აღჭურვილი, თავდაცვის ძალების სამხედრო პოლიცია სამსახურებრივი საჭიროებებისას გამოიყენებს. თავდაცვის სამინისტროს გადმოეცა გრანტის სახით კიდევ ერთხელ დახმარება ნატოსგან და პარტნიორებისგან. დახმარება წარმოადგენს ავტოსატრანსპორტო საშუალებებს, რომელიც არის აღჭურვილი სპეციალური აღჭურვილობით და ჩვენ ვაგრძელებთ პარტნიორებისგან დახმარების მიღებას, ჩვენ ვაგრძელებთ
partnerებთან მჭიდრო ურთიერთობაში ყოფნას და ჩვენი ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავებას. დღეს საქართველოს თავდაცვის ძალების სამხედრო პოლიციას გადავეცით 6 კრიმინალური დანიშნულების ავტოსატრანსპორტო საშუალება. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტით გათვალისწინებულ სამხედრო პოლიციის ინიციატივის ფარგლებში ავტოსატრანსპორტო საშუალებები დააფინანსა ნატოს ერთ-ერთმა მოკავშირე ქვეყანამ, ლატვიამ, ნატოს ერთ-ერთმა პარტნიორმა ქვეყანამ, ავსტრალიამ. რაც დაეხმარება საქართველოს სამხედრო პოლიციას შესაძლებლობების გაუმჯობესებაში, ავტომანქანების საგამოძიებო და კრიმინალური მოკვლევებისთვის საჭირო სპეციალური კომპლექტაციით აღჭურვილი, რომელიც კრიმინალისტებს ღია სივრცეში მუშაობის დროს გაუწევს დახმარებას. თავდაცვის სამინისტროს თავდაცვის ძალების სამხედრო პოლიციის დეპარტამენტს გადმოიცა 6 ავტომანქანა, რომელიც აღჭურულია თანამედროვე სპეციალური ეკიპირებით, გამოიყენება ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებების წარმართვისათვის. რა თქმა უნდა, აღნიშნული ძალიან აამაღლებს ყოველდღიურ მუშაობაში სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის საგამოძიებო და ოპერატიული განაყოფების მუშაობის ხარისხს. Დედაქალაქის მერმა თბილისის ისტორიულ უბნებში ავარიული შენობა ნაგებობების ჩანაცვლების გეგმა წარადგინა. პროექტი ორ მიმართულებას მოიცავს: ბიზნეს საშუალება ეძლევა თბილისის განვითარების ფონდთან შეთანხმების საფუძველზე, ძველი შენობა ჩაანაცვლა სახლით, ისე რომ შენარჩუნებული იყოს კულტურული მემკვიდრეობა. მეორე მიმართულების მიხედვით კი მოსახლეობას შესაძლებლობა ექნება შენობა ნაგებობების გაყიდვის მიზნით სახლი აუქციონზე გაიტანოს. პროცედურულ საკითხებში თანამშრომლობას კი მათ თბილისის მერია გაუწევთ. Აღინიშნა, რომ მნიშვნელოვანია დაცული იყოს მესაკუთრის ინტერესები და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე ნაგებობების იერსახე. ბიზნეს სექტორს ავარიული სახლის მესაკუთრეებთან შეთანხმების შემდეგ მიეცემა შესაძლებლობა თავად მოახდინონ ისტორიულ უბნებში არსებული ავარიული შენობა ნაგებობების ჩანაცვლება ან რეაბილიტაცია. თუმცა აქვე აღნიშნავთ, რომ ბიზნესი ავარიული სახლების ჩანაცვლებას ან რეაბილიტაციას განახორციელებს მხოლოდ და მხოლოდ თბილისის განვითარების ფონდის მიერ შემუშავებული დეტალური პროექტისა და ხარჯსაღრიცხვის შესაბამისად. ამის სანაცვლოდ მუნიციპალიტეტი ბიზნეს სექტორს სთავაზობს მათ საკუთრებაში არსებულ მიწაზე, რომელიც უნდა მდებარეობდეს აუცილებლად ისტორიული უბნების გარეთ და არა ისტორიულ უბნებში, გასცეს მიმდებარე არეალთა შესაბამისი გეგმარებითი გადაწყვეტილება და მიანიჭოს კონკრეტული პარამეტრები. გარდა ამისა, შესაძლებელი იქნება დაინტერესებულმა ბიზნეს სუბიექტმა შესაბამისი თანხა პირდაპირ ბიუჯეტში გადაიხადოს და სამუშაოების შესრულება კლიანად გადააბაროს თბილისის განვითარების ფონდში. მომხმარებელთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მომხმარებლის უფლებების დაცვის საერთაშორისო კვირეული გაიხსნა. 6 მარეგულირებელი უწყების ორგანიზებით განხორციელებულ რეფორმებს, მიღებულ შედეგებს, არსებულ გამოწვევებსა და აღსრულების მექანიზმებზე იმსჯელებენ. შეხვედრა პლენარული დისკუსიის ფორმატში იმართება, რომელსაც ბიზნესისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებიან. მეხუთვებით თქვენ მიმდინარეობს, რაც ჩვენ მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით აქტიურად ვმუშაობთ. დაახლოებით ამ პერიოდში 180 განაცხადი გვაქვს მიღებული მომხმარებლებისგან სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. ძირითად საკითხები მაინც ონლაინ ვაჭრობას ეხება. ამ საკითხებიდან დაახლოებით 80 საქმეზეა დაწყებული და დავიწყეთ შესწავლა სხვადასხვა მიმართულებით და 25 თემაზე დაახლოებით ჩვენ კომპანიებთან გავაფორმეთ პირობითი ვალდებულების ხელშეკრულება, რაც ნიშნავს იმას, რომ კომპანიებმა შესაძლო დარღვეული უფლება, რომელიც ამ პროცესში წარმოიშვებოდა, მომხმარებლებს აღუდგინეს. მომხმარებლებთან, როდესაც არის პრეტენზია, როდესაც მომხმარებელი თვლის, რომ მისი უფლებები დაირღვა, ჯერ ის მიმართავს შესაბამის ფინანსურ ინსტიტუტს და შემდეგ უკვე თუ არ მოხდა მისი მოთხოვნების დაკმაყოფილება, მერე მიმართავს ეროვნულ ბანკს. მომხმარებელთა უფლებების დაცვა არის გაუმჯობესებული, თუმცა გასაკეთებელი მათ კვლავ ძალიან ბევრი არის და ამ მიმართულებით ჩვენ მუდმივად ვმუშაობთ და ახალ ნაბიჯებს ვგავთ. მათ შორის მისასალმებელი არის გასულ წელს პარლამენტმა მიიღო მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონი, რომელიც ჩვენ ასევე ჩვენს გვეხმარება. როცა აქტიურულად შეხვდეთ ადგილი ვადების დარღვევა ხდება კომუნალური კომპანიების მიერ, ჩვენი სისტემა ავტომატურად კომპენსაციას არიცხავს და შესაბამისად კომპანია
კომპანიები ესე თქვა თან კომპენსაციას უხდიან მომხმარებლებს გავამართლებთ კომუნალურ კომპანიებთან ურთიერთობა კოვიდის პირობებში და შესაბამისად ძალიან ბევრი ინფორმაცია და ასე თქვა ოპერაცია შეუძლიათ მომხმარებლებს სახლიდან გაუსვლელად თითქმის 303 დიეზის მობილური ტელეფონი სისტემის მეშვეობით განახორციელოთ. Programa ისწავლე და დასაქმდი გრძელდება, მსურველებს შეუძლიათ დარეგისტრირდნენ და გადამზადდნენ მათთვის სასურველ სპეციალობაზე პროფესიულ კოლეჯ სპექტრის დირექტორის განცხადებით. მიმართვიანობა გაზრდილია, მოთხოვნა ძირითადად ფიქსირდება სამშენებლო სპეციალობაზე, ტურიზმზე, საექთნო სფეროსა და IT ინჟინერიაზე. Დღეს 15-16-ში შეუძლიათ რეგისტრაცია ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც არის თბილისში დედაქალაქში რეგისტრირებული. Შესაბამისად, საკმაოდ ფართო სპექტრს მოიცავს ეს მიმართულებები. Ამას ჩართულია რამოდენიმე კოლეჯი, რომელიც არის თბილისში და თბილისში მოღვაწეობს. Სფერო გახლავთ დაწყებული სამედიცინო მიმართულებებიდან, ესევე არის IT მიმართულება, კულინარია, ტურიზმის სფერო, სამშენებლო სფერო, ინჟინერია და ასე შემდეგ. Ucrainis თავდაცვითმა ძალებმა საოკუპაციო ძალების მხრიდან 40 საავიაციო 12 სარაკეტო და საარტილერიო საზალპო სისტემის 100-ზე მეტი იერიში მოიგერია. Ეს ინფორმაციას უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი ავრცელებს. Bakhmutis მიმართულებით თავდაცვითი ოპერაციის მიმდინარეობის განხილვის შემდეგ შტაბის ყველა წევრმა გამოთქვა ერთიანი პოზიცია ქალაქ ბახმუტის შემდგომ შენარჩუნებასა და დაცვასთან დაკავშირებით. Როგორც ყოველთვის, დღესაც ვესაუბრეთ ჩვენს მეთაურებს, დაზვერვას. Აღმოსავლეთში ვითარება ძალიან მძიმეა, ძალიან მტკივნეულია. Აუცილებელია მტრის სამხედრო ძალის განადგურება და ჩვენ ამას გავანადგურებთ. Ბელოგოროვკა და მარიინკა, ადეევკა და ბახმუტი, უგლედარი და კამენკა და ყველა სხვა ადგილი, სადაც ახლა წყდება ჩვენი მომავალი. Sadat ჩვენი მომავალი იბრძვის ყველა უკრაინელის მომავალი. Lietuvam rusuli kerdzo samkhedro kompaniya Wagneri teroristul organizatsiat aghiara rezolutsiashi Wagneris dakhiravebul mebrzoles brals deben sistemur seriozul danashaulebshi romlebits mat Ukrainashi chaidines. Საქართველოს წყალბურთელთა ნაკრების ისტორიული გამარჯვება მსოფლიოს თასის საკვალიფიკაციო ეტაპის ბოლო ტურში ქართველმა წყალბურთელებმა მოქმედი ოლიმპიური ჩემპიონი სერბეთის ეროვნული გუნდი დაამარცხეს შეხვედრის ძირითადი დრო 11-11 დასრულდა პენალტების სერიაში კი საქართველოს ნაკრებმა 12-11 გაიმარჯვა.